მოგესალმებით, დღეს სამშაბათია, რაც იმას ნიშნავს, რომ რისკ ფაქტორი და მისი გუნდმა მოგვიმზადა კიდევ ერთი საინტერესო და აქტუალური თემა, როგორც ანონსში შეიტყვეთ, თიკო ფეიქრიშვილმა და მისმა კოლეგებმა იმუშავეს თემაზე, თუ როგორ მუშაობენ ადამიანები გარეთ მაღალ ტემპერატურაში და იცავს თუ არა მათ კანონი, ამ ყველაფერს დეტალებს შევიტყობთ თავად რუბრიკის ავტორისაგან, თიკო შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით თიკო. გამარჯობა. მოგახსენებთ დღესაც ძალიან ცხელა, თუმცა გასულ კვირას რეკორდული მაჩვენებელი იყო 40 გრადუს ასწრა ტემპერატურა დედაქალაქშიც და რეგიონებშიც, დასავლეთ საქართველოშიც. ჩვენი ინფორმაციით, ესე ოფიციალურად არც ერთ კომპანიას არ შეუწყვეტია მუშაობა, მათ ვინც გარე სამუშაოებს აწარმოებდა, ეს იქნება ასფალტის დაგება, კაბელის გაყვანა, თქვათ სკვერების კეთილმოწყობა, მშენებლობა თუ ასე შემდეგ. ჩვენმა ჟურნალისტმა სახით ვიტყვით, ცხადია რომ არ შეწყვეტეს, მაგრამ არც ერთ ოფიციალურ უწყებას ჩვენთვის არ უთქვამს, რომ გრადუსი არის 40-ზე ზემოთ. მაჩვენებელი ყველგან იყო მითითებული 37-38. მხოლოდ მანქანის სახლის თერმომეტრი თუ უჩვენებდა, რომ გრადუსი რეალურად 40-ზე ზემოთ იყო. თუმცა იმ ვებ-გვერდებზე, სადაც თქვათ ყოველდღიურად ვამოწმებთ ჩვენ ინფორმაციას, იქ ოფიციალურად იყო 40 გრადუსი ეწერა რამდენიმე გვერდზე, ასე რომ ეს არ იყო, თქვათ ისეთი ინფორმაცია. ვაშინგტონ პოსტმა გამოაქვეყნა სტატია და სხვა მრავალ ქალაქთან ერთად მოიხსენიეს თბილისიც, სადაც თქვა, რომ ეს არის თბილისისთვის რეკორდული მაჩვენებელი, როდესაც 40 გრადუს 2 ივლის 40 გრადუს ასწრა ტემპერატურა, ანუ საუბარი იყო იმაზე, რომ 2 ივლის თბილისში დღემდე არასდროს ასეთი მაღალი მაჩვენებელი არ ყოფილა. ჩვენმა ჟურნალისტმა ნინო ჭანიამ გარე სამუშაოები დაიარა, იქ თქვათ მუშებს, იმ ადამიანებს, ვინც უშუალოდ მუშაობს გარეთ, კითხვა დაუსვა, თუ სიცხის ფონზე შეიცვალა თუ არა მათი სამუშაო გრაფიკი. ვნახოთ, რა შედეგებით დასრულდა მისი ეს გამოკითხვა. საათ ნახევარი გვაქვს. პირველი საათიდან 3 ნახევრამდე. ხან 4-მდე ვისვრენებთ. საათი? 4-ში რა. ანუ აქვე. ხო, 4-ში. 32 გრადუსის მერე არ შეიძლება გარეთ გამოსვლა. ხო, მაგრამ ეს საქართველოს 47? არ ვიცი, არ დამიგიხე. კარგად. გუშინ ახლა სიცხე იყო და გუშინში და ვამუშავე ქვეთ მოხს აპალოგა მოახსნათ. დღეს ახლა ასე სიცხეში რა თუ აღარ იმუშავე მაჩი რა გამოვიდა. ასე ეს სიცხეა რაც. ჯანმრთელობისთვის არ არის საშიში. არა, სამშობლოს აღავტრიანი არ არის და პერი როცა არის მაშინ არის. მოვერიდოთ გარეთ გასვლას დაახლოებით იგი საათი 11 საათიდან საღამოს 6 საათამდე. მოვერიდოთ ფიზიკურად დატვირთვას. ვარჯიშის შემთხვევაშიც კი ვარჯიშიც ან დილით ადრე გავაკეთოთ ან ვთქვათ საღამოს გვიან. დაავადებათა კონტროლის ცენტრის რეკომენდაციას არ ითვალისწინებს თითქმის არც ერთი სახელმწიფო თუ კერძო კომპანია, რომელიც გარე სამუშაოებს განსაკუთრებით მაღალ ტემპერატურაზე ჩვეულ რეჟიმში ანხორციელებს. მაღალი სიცხის გამო არ შეჩერებულა საცხოვრებელი ბინების მშენებლობა, არც სკვერების რეაბილიტაცია. ჩვეულ რეჟიმში ღია ცის ქვეშ გაყავთ ოპტიკური ინტერნეტის კაბელებიც და აგებენ ასფალტსაც. ხანდახან ხდება ხოლმე, რომ საათებს ვწევთ ხოლმე. აი მაგალითად დილას გამოვდივართ, ცხრის მაგივრად 8-ზე გამოვართ. ესეც ხდება ხოლმე. და რომელზე ამთავრებთ? -1 საათი. ხო, მაგრამ იმ ყველაზე მძიმე პერიოდში მაინც არ გიწევთ ხოლმე. შედარებით. ხო, და სად ისვენებთ? აი თუნდაც ის 1 საათი ადგილზე. 4. ჯანმრთელობის სამინისტროს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ ჰაერის მაღალ ტემპერატურასთან დაკავშირებით რეკომენდაციები 2 კვირის წინ გამოქვეყნდა, სადაც აღნიშნულია, რომ მაღალი ტემპერატურით გამოწვეული მთავარი რისკებია დეჰიდრატაცია, გაუწყლონება, ორგანიზმში წყლის დეფიციტი, გადახურება, რომელმაც შესაძლოა გააუარესოს გულის დაავადებებისა და სუნთქვასთან დაკავშირებული პრობლემების მქონე პირთა ჯანმრთელობის მდგომარეობა.
სითბური გამოფიტვა, სითბური დაკვრა. განსაკუთრებით მაღალი ტემპერატურა, რომელიც რამდენიმე დღეს გასტანს, პირდაპირ გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე. იწვევს როგორც გარკვეული დაავადებების ჩამოყალიბებას, ასევე უკვე არსებულის გამწვავებას და შესაძლოა სიკვდილის მიზეზიც კი გახდეს. მე მაგალითად იმ პერიოდში, როდესაც ესეთი მაღალი ტემპერატურებია, საერთოდ გარეთა სამუშაოებს არ ჩავატარებდი. და გადავდებდით, როდესაც ცოტა უფრო აგრილდება იმ პერიოდისთვის, ვინაიდან რაც არ უნდა ღიაფერის ბუნებრივი მასალის ტანსაცმელი ჩავაცვათ, მუშებს იქნება თუ გლეხები, რაც არ უნდა ქუდი დავახუროთ და სათვალეებით აღჭუროთ, სითბური დაკვრის შანსი და რისკი მაინც რა თქმა უნდა იარსებებს. თუ გადახურდა ორგანიზმი სიცოცხლისათვისაც შეიძლება საშიში იყოს, მაგრამ ზოგადად აქვთ თავბრუსრევა, გულისრევა, შეიძლება წნება მოიმატოს, შეიძლება პირიქით დაიცეს, ანუ როგორც ვთქვათ, ტვინის შერყევა, რო ვიცით, უფრო მისი სიმპტომები უფრო ცნობილია ხოლმე მოსახლეობისთვის. დაახლოებით ესეთი სიმპტომები გვაქვს და ეს რამოდენიმე დღე წორით მდგომარეობას გულისხმობს, ორგანიზმი არის გადახურებული და უნდა ვეცადოთ, რომ ორგანიზმი გავაგრილოთ. სითბურ ტალღად იწოდება 3 დღეზე მეტი პერიოდი, როდესაც ტემპერატურა იმ კონკრეტული ტერიტორიისთვის არაბუნებრივად მაღალია. ამგვარი სითბური ტალღების შედეგად 2003 წელს ევროპაში 70,000-მდე ადამიანი დაიღუპა, რადგან ამგვარი ტემპერატურა იმ ადგილებში ბოლო 500 წლის განმავლობაში არ ყოფილა. 2018 წლის ცხელზაფხულზე სტატია გამოაქვეყნა Washington Post-მა, სადაც შოტლანდიის, ირლანდიის, შეერთებული შტატების კონკრეტულ რეგიონებსა და სომხეთთან ერთად ტემპერატურის განსაკუთრებულად მაღალი მაჩვენებელი თბილისშიც აღინიშნა, როდესაც 4 ივლისს დედაქალაქში ტემპერატურა 40 გრადუსს გადააჭარბა. ამ დღესაც ისევე როგორც დანარჩენ ცხელ დღეებში დედაქალაქში გარე სამუშაოები არ გაჩერებულა. რეკომენდაციაა, რომ ბევრი სითხე სპეციალური აღჭურვა, რა აღჭურვა აქვს მუშებს? არანაირი აღჭურვილობა აქ არ შველის. არანაირი სპეციალური აღჭურვილობა არ შველის სიცხეს ჩრდილის და ბევრი სითხის დალევის გამო. ვინ უზრუნველყოფს თუნდაც სითხით? ჩვენ თვითონ. არა, ჩვენ თვითონ დააჩნია. საშიშია თუნდაც ასეთ პირობებში ამ ადამიანებს გარეთ მუშაობა? თუ თაკარამძეზე იქნებიან, რასაკვირველია საშიშია, მაგრამ ჩრდილში, ხა ისეთ სიტუაცია, სადაც სკვერია, სკვერში ძირითადად ხეებია, გამწვანება არის და ჩრდილია. და ამ შემთხვევაში უფრო იოლია. წყალიც არ მოახდა, ცოტა. არა, არის არ მოხდა, წყალი ჩვენ თვითონ ხანსად. საქართველოს კანონმდებლობა არ განსაზღვრავს შეიძლება თუ არა გარე სამუშაოების ჩატარება მაღალ ტემპერატურაზე და რა შეიძლება ჩაითვალოს რისკის შემცველ სიცხედ. თარობის 79 დადგენილება საწარმოო სათავსების მიკროკლიმატისადმი წაყენებული ჰიგიენური მოთხოვნების დამტკიცების შესახებ მხოლოდ შენობის შიდა ტემპერატურას განსაზღვრავს. სხვა ჩანაწერი ერთადერთ დადგენილებაში არ იძებნება. ესეთი კონკრეტული სპეციალური კანონის არარსებობა არ ნიშნავს იმას, რომ ზოგადად უნდა უგულებელყოთ ჩვენ დასაქმებულის უფლებები, თუ ის კონკრეტულად შენობის გარეთ ასრულებს თავის სამუშაოს და თავის ვალდებულებას დამსაქმებლის სასარგებლოდ. რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევას, შეგვიძლია თუ არა მოვთხოვოთ დღეს ჩვენ შრომის ინსპექციას, რომ რაიმე ზომები მიიღოს შენობის გარეთ დასაქმებულის ინტერესების დაცვისათვის, თუ არ გვაქვს კონკრეტული მომწესრიგებელი კანონმდებლობა. პასუხი არის კი, მას შეუძლია რომ ის ვალდებულია რომ პირველ რიგში შეისწავლოს კონკრეტული პირობები, რა პირობებში უწევს დასაქმებულს თავისი საქმიანობის განხორციელება, მაგრამ სამწუხაროდ მავალდებულებელი აქტი, რომელიც დაავალდებულებდა დღეს დამსაქმებელს კონკრეტული სპეციალური აქტი არ არსებობს, თუმცა შრომის ინსპექცია შეუძლია მინიმუმ, როგორც მინიმუმ სარეკომენდაციო ხასიათის მითითება მისცეს დამსაქმებელს, როგორი უნდა იყოს სამუშაო პირობები. შრომის ინსპექციას ტემპერატურის გაზომვა კანონმდებლობის მიხედვით მხოლოდ შენობაში შეუძლია. განსაკუთრებით მაღალი სიცხის შემთხვევაში დამსაქმებლის მიმართ მხოლოდ რეკომენდაციის გაცემით შემოიფარგლება. არსებობს შრომის კოდექსი, არსებობს 35 მუხლი, რომელიც საუბრობს უსაფრთხო და ჯანსაღსამუშაო გარემო შექმნაზე ყოველი დასაქმებულისათვის. შესაბამისად, ჩვენი რეკომენდაცია ისევ და ისევ საწარმოში შესვლის შემთხვევაში პირველი რეკომენდაცია არის ის, რომ ყველა დასაქმებულისათვის აუცილებელია უსაფრთხო და ჯანსაღი სამუშაო გარემოს შექმნა. ჩვენ როცა ვსაუბრობთ მიკროკლიმატზე, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ მიმდინარეობს, ანუ იმ საკანონმდებლო ბაზაზე მუშაობა, რომელიც იქნა გაუქმებული 2006 წელს შრომის ინსპექციის გაუქმებასთან ერთად, შესაბამისად უახლოეს მომავალში შესაბამისი საკანონმდებლო ბაზაც იარსებებს ამასთან დაკავშირებით.
მაღალი ტემპერატურის გამო გაუსაძილს პირობები დასაქმებულის მიმართ ამ დრომდე არ გამხდარა პროფკავშირებისთვის მიმართვის საფუძველი. საქართველოს კანონში შრომის უსაფრთხოების შესახებ კი წერია, რომ დამსაქმებელი ვალდებულია უზრუნველყოს დასაქმებულის სიცოცხლისა და ჯანმრთელობისთვის მაქსიმალურად უსაფრთხო სამუშაო გარემო. მაღალი ტემპერატურა დასაქმებულისთვის შესაძლოა სწორედ სიცოცხლისთვის საშიშ გარემოდ შეფასდეს. შრომის კოდექსი ვინაიდან ორგანული კანონია და თვითონ 35 მუხლი გვეუბნება პირდაპირ დამსაქმებელი ვალდებულია დასაქმებულ შეუქმნას ჯანსაღი სამუშაოსთვის ჯანსაღი და უსაფრთხო სამუშაო გარემო. რა თქმა უნდა, ამ ჯანსაღ სამუშაო გარემოში მოიაზრება კლიმატით და ადამიანს თუ ეხლა რაღაც შეეზღუდა გონებრივი მუშაობის საშუალება აღარ იქნა სიცხის გამო ან რაღაც სხვა ან ყინვის გამო თუნდაც შეუძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, ეს დარეგულირებელი უნდა იყოს. რაც შეეხება გარეს სამუშაოებს, ამაზე საერთოდ სტანდარტი დადგენილი არ არის, თუმცა ევროპული პრაქტიკა არის, რომ ესპანეთში მაგალითად მშენებლობაზე მუშაობა 12 საათიდან 4-მდე საერთოდ აკრძალულია და იქ არის რაღაცა მთელი რიგი კლიმატები ჩამოთვლილი, რომელი გრადუსის შემდეგ არჩება, თუმცა ეს ჩვენთან ვერ გამოდგება, იმიტომ რომ ვთვლი, რომ უნდა შეიქმნას სპეციალური ჯგუფი, რომელიც ამას გამოიკვლევს. ის კი რაც კანონმდებლობით უკვე დარეგულირებულია შენობის შიგნით არსებული მიკროკლიმატია. იმის მიუხედავად, რომ შრომის ინსპექციას ტემპერატურის გაზომვის უფლებამოსილება მოეპოვება სტატისტიკა, ირღვევა თუ არა შენობის შიდა ტემპერატურის სტანდარტი იმ ობიექტებზე, რასაც მაკონტროლებელი ამოწმებს არ მოიძებნა. საკანონმდებლო ხარვეზის თუ აღსრულების პრობლემების პარალელურად კი დღემდე ათასობით ადამიანს მუშაობა როგორც შენობის შიგნით, ისე ღია ცის ქვეშ გაუსაძლის პირობებში უწევს. წინ კი ყველაზე ცხელი დღეებია. უახლოეს დღეებში ტემპერატურა საქართველოს სხვა რეგიონში 40 გრადუსს მიაღწევს. იმ შემთხვევაში თუ დაავადებათა კონტროლის ცენტრის რეკომენდაციებს დამსაქმებელი და დასაქმებული ვერ გაითვალისწინებს, ეს მათი ჯანმრთელობისთვის მაღალი რისკის შემცველი იქნება. მოდით ნახოთ, როგორ არის დარეგულირებული ეს პრობლემა სხვადასხვა ქვეყანაში. ყველა ქვეყანას თავისი კლიმატიდან გამომდინარე აქვს განსაკუთრებული კანონი, მაგალითად, თუნდაც რო ავიღოთ თბილისში თუ გაუსაძლისი არის 40 გრადუსში გარეთ გასვლა, ბათუმში შეიძლება ეს იყოს 30 გრადუსში. შესაბამისად, ყველა ქვეყანას აქვს თავის კლიმატზე მორგებული კანონი. ხშირ შემთხვევაში კანონიც არ არსებობს და უბრალოდ იციან ადამიანებმა, რომ ამ პერიოდში თავის თანამშრომლები არ უნდა ამუშაონ, ეს რაღაცნაირად ერთნაირი გადაწყვეტილებით ხდება. ნახოთ, პირველი ქვეყანა ეს არის არაბეთის გაერთიანებული საამირო, როგორც ცნობილი არის, აქ ზაფხულში ტემპერატურა 50 გრადუსაც კი აღწევს. 2012 წლის მაისში მიღებული კანონის თანახმად ქვეყნის მასშტაბით გარე სამუშაოების ზაფხულის განმავლობაში პირველის ნახევრიდან 3 საათამდე საერთოდ აკრძალულია. დამსაქმებლებს დაევალათ დასაქმებულთა სამუშაო საათების აღწერა და მისი შესაბამისი უწყებისთვის, სავარაუდოდ მაკონტროლებელი უწყებისთვის წარდგენა. შესაბამისად, მაღალი ტემპერატურისგან გამოწვეული რისკის შესამცირებლად დასაქმებული ვალდებულია, რომ თანამშრომლები მოამარაგოს წყლით, მოაწყოს დასასვენებელი ადგილები, რომ დასაქმებულებმა შეძლონ დასვენება და ორგანიზმის გაგრილება. ჩვენ როდესაც გამოვკითხეთ რეპორტაჟში, თანამშრომლები ეხმარებოდნენ თუ არა დამსაქმებლები ამარაგებდნენ თუ არა განსაკუთრებულად ცხელ დღეებში წყლით. ეს ალბათ კეთილინება, ამას კანონში ვერ ჩავწერ. ყოველ თითოეულმა მათგანმა თქვა, რომ ის თვითონ უზრუნველყოფს თავის თავს სასმელი წყლით, რაც ძალიან აუცილებელია სწორედ ამ დღეებში. შემდეგი ქვეყანა არის დიდი ბრიტანეთი. ბრიტანეთში სამუშაო პროცესში შეჭერებისთვის ტემპერატურის მაქსიმუმი და მინიმუმი კანონმდებლობაში არ არის განსაზღვრული, თუმცა შენობის შიგნით ტემპერატურა 16 გრადუსზე დაბლა არ უნდა იყოს. ხოლო 13 გრადუსზე დაბლა არ უნდა ჩამოვიდეს იმ შემთხვევაში, თუ ამ ოფისში, ამ შენობაში სამუშაო ფიზიკურ დატვირთვას მოითხოვს. როდესაც ბრიტანეთში 2013 წელს დაფიქსირდა ცხელი ზაფხული და ტემპერატურამ 35 გრადუსს მიაღწია, მაშინ ინიციატივა შეიქმნა, რომ ტემპერატურის მაქსიმუმი ლიმიტი მსუბუქი სამუშაოსთვის ყოფილიყო 30 გრადუსი, ხოლო მძიმე სამუშაოებზე 27 გრადუსი. და კიდევ ერთი ევროპული ქვეყანა, ეს არის ესპანეთი, ჩვენი რესპონდენტიც საუბრობდა ამ ქვეყანაზე, როდესაც 12-დან 4 საათამდე გარე სამუშაოები აკრძალული არის მშენებლობაზე და ზოგადად ზაფხულის ცხელ დღეებში ამ პერიოდში გარეთ აქ კანონმდებლობამ დაარეგულირა, რომ აქ არავინ იმუშაოს. დახურულ სივრცეში ამ ქვეყანაში მსუბუქ სამუშაო გარემოში დასაშვები ტემპერატურაა 17-დან 27 გრადუსამდე, ხოლო ისეთ სივრცეში, სადაც ფიზიკური დატვირთვა აუცილებელია, ტემპერატურა 14-დან 25 გრადუსამდე უნდა მერყეოს.
მუშაობდეს. ჩვენთან გარე ტემპერატურა როგორც აღნიშნეთ საერთოდ არ არის დადგენილი, მხოლოდ ჩვენს ინსპექციას შეუძლია განსაზღვროს ჩვენ შენობაში მომუშავე ადამიანებს რამდენ გრადუსში შეგვიძლია რომ ვიმუშაოთ. ჩვენი სტუმარი არის სწორედ ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროს წარმომადგენელი შრომის ინსპექცია ბექა. მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში ალბათ გვაინტერესებს ის, ვით გავიგეთ, რომ არ არის კანონი და არ არეგულირებს სულ რომ 50 გრადუსი იყოს ჩვენთან ტემპერატურა. კეთილნებაზე არის კონკრეტული დამსაქმებლის დამოკიდებული გაიყვანს თუ არა თავის თანამშრომელს გარეთ, მაგრამ თქვენ რადგან ხართ ერთადერთი ორგანო, რომელიც შრომის უფლებებს იცავთ და აკონტროლებთ, ინსპექტირებას უტარებთ, თქვენია თუ არა შემთხვევა, როდესაც თქვათ შენიშვნა მიგიცია ან რამე კანონმდებლობა არ გიქმნით ამის საფუძველს, მაგრამ ვიღაცთვის გადაგიგზავნიათ ეს საქმე, როდესაც დაგინახავთ, რომ ირღვევა ამ ადამიანის უფლებები, მაშინ, როდესაც ის ტემპერატურიდან გამომდინარე მუშაობს აუტანელ გარემოში. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და საკითხით დაინტერესებისთვის. ბუნებრივია ჩვენ ახალი ინსტიტუტი ვართ, შრომის ინსპექცია 2015 წლიდან ფუნქციონირებს და ეს პირველი ეტაპი შეიძლება განისაზღვროს როგორც საპილოტო რეჟიმი, როდესაც ინსპექტირების მექანიზმს არ ქონდა სანქციების გამოყენების მექანიზმი და ხდებოდა ასე იგი რეკომენდაციების გაცემა თუ აღმოჩენილი იქნებოდა სხვადასხვა ტიპის დარღვევა. რეკომენდაციას რამე მოყვებოდა საპასუხოდ ეს უბრალოდ ამიტომაც ვახსენებ რომ ეს იყო საპილოტო რეჟიმი, როდესაც გარდამავალი პერიოდი იყო შეიძლება ერთგვარი ესე ვთქვათ, გამომდინარე იქიდან რომ არც ერთ ევროპულ ქვეყანაში არ არსებობს მსგავსი პრაქტიკა, 2006 წლიდან შრომის ინსპექცია საერთოდ გაუქმებული იყო საქართველოში და შრომის ინსპექციის გაუქმებასთან ერთად გაუქმდა არაერთი საკანონმდებლო ნორმატიული აქტი, რომელიც არეგულირებდა სხვადასხვა მიმართულებით ამ შემთხვევაში. თქვენ მხოლოდ რეკომენდაციის გაცემის უფლება გქონდათ. უკვე შევიდა კანონი ძალაში, რომ თქვენ შეგიძლიათ ტრანზაქციების დააკისროთ, ეს საპილოტო რეჟიმი დასრულდება აგვისტოს თვეში და აგვისტოს თვიდან უკვე შრომის ინსპექციას ეძლევა მანდატი, რომ გამოიყენოს ადმინისტრაციული სახთელები, თუ სახეზე იქნება ასე იგი შესაბამისი ტიპის დარღვევა, რომელიც მოქმედი კანონმდებლობით არის გაწერილი. შესაბამისად, ჩვენ აი ამ მოკლე პერიოდში ძალიან აქტიურად მუშაობთ, შევიმუშავეთ შრომის საფრთხების კანონი, რომელიც არის ჩარჩო დირექტივა და ფუნდამენტი ამ ყველაფრისა და მუშაობთ არაერთ საკანონმდებლო ინიციატივაზე, კანონქვემდებარე აქტებზე, 5 კანონქვემდებარე აქტი უკვე წარდგენილია მთავრობაზე დასამტკიცებლად. კი, ეს ცვლილებები მეტნაკლებად ჩვენ ვიცით, იმიტომ რომ ძიმე სამუშაოზე, როდესაც ვსაუბრობთ, მეშახტები არ უნდა დავივიწყოთ ამ ადამიანებთან დაკავშირებული პრობლემები, მშენებლობები, ჩვენ ამ დაგეგმილ ცვლილებებს არაერთხელ ვისაუბრეთ ბატონო ბექა, რადგან კონკრეტულად დღეს ჩვენი თემა არის გარე სამუშაოები მაღალ ტემპერატურაში. მოდით ვისაუბროთ ამ მხრივ რა იცვლება და დღეს რა არის, ზოგადად ახდენთ თუ არა ინსპექტირებას ამ ადამიანების სამუშაო გარემოს შესახებ. ან მოახდენთ თუ არა მომავალში. მოგახსენებთ, მე აღნიშნე ეგან რომ ესე იგი არაერთ საკანონმდებლო ნორმა იქნა გაუქმებული ამ პერიოდის განმავლობაში, შესაბამისად, როდესაც ხდება შემოწმება, უნდა მოხდეს ეროვნულ კანონმდებლობაში რა სტანდარტებიც გაქვს იმის მიხედვით. ამ ეტაპისათვის 2014 წელს არის დადგენილი საწარმოო სათევსებისადმი წაყენებული ჰიგიენური მოთხოვნების ესე იგი სტანდარტები, კრიტერიუმები, რომელიც განსაზღვრავს ესე იგი სამუშაოებს შენობის შიგნით საწარმოო სათავსებში, თუმცა არ არის დარეგულირებული გარე სამუშაოებზე თუ რა და როგორ უნდა მოხდეს. ამ მიმართულებით ჩვენ ასე იგი ინიციატივებს გავაგრძელებთ და 26 დირექტივის ტრანსპოზიციის მიზნით მუშაობა დაწყებულია 8 евро დირექტივა დაარეგულირებს ეტაპობრივად კონკრეტულად ეს თემა, რაზეც თქვა ჩვენ გარის სამუშაოები ჩვენ როდესაც ინსპექცია აფასებს რისკს, ფუნდამენტი საერთაშორისო ინსპექციის არის რისკის შეფასება. რისკის შეფასებაში როდესაც ესე იგი ხდება რომ ინსპექტორი ხედავს საფრთხის ქვეშ დასაქმებულ ადამიანს, ხდება ესე იგი თუ კანონმდებლობით არ არის გათვალისწინებული, ვერ იქნება ეს მანდატორული, თუმცა მითითება არის გაცემული, რომ რაღაცნაირად საფრთხე ჩანაცვლდეს და სამუშაოები რა იქნება სწორედ ჯანსაღი გარემოს შემცვლელად. ეგ არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ თქვენ პირადად უნდა შეაფასოთ ეს რისკის შეფასება 50 გრადუსში კონკრეტულ ადამიანს შეუძლიათ მუშაობა თუ 20 წლის. მოდი რეკლამის შემდეგ გავიგოთ პასუხი ჩვენი სტუმრისგან, ჩვენ ასევე შემოგვერთება საქართველოს პროფესიული კავშირის წარმომადგენელი და უკვე დასაქმებულთა უფლებებზე მასთან ერთად ვისაუბრებთ. ჩვენს სტუდიაში 25 გრადუსია თუ რა მაჩვენებელია ეს, ამაზეც ჩვენი სტუმარი გაგცნობს პასუხს დაგულოდეთ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
და დაბრუნდა პირდაპირ ეთერში ჩვენ შემოგვერთა საქართველოს პროფკავშირების თავმჯდომარის მოადგილე რაისა ლიპარტენიანი. მოგესალმებით. ჩვენ საუბრობთ ირღვევა თუ არა შრომელის დასაქმებულის უფლებები, როდესაც ის მაღალ ტემპერატურაზე მუშაობს გარეთ ქუჩაში. მოგესალმებით. მადლობას გადაგიხდით მოწვევისთვის და თემით დაინტერესებისთვის. ბუნებრივია, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის ადამიანის კონსტიტუციური უფლება, რომ იმუშაოს უსაფრთხო გარემოში. ადამიანის უფლებები ირღვევა, როდესაც პირდაპირ ზემოქმედების ქვეშ მზის მაღალ ტემპერატურაზე მას უწევს მუშაობა. თუმცა მეორე უნდა აღინიშნოს ის, რომ კანონმდებლობა ჩვენი არის ხარვეზული და რეალურად ძალიან ბევრი რეგულაცია შრომის ურთიერთობის მარეგულირებელი ფიზიკურად არ არსებობს. თქვენ წინა გადაცემის წინა ბლოკში ისაუბრეთ იმაზე, რომ რეალურად გარესამუშაოების მარეგულირებელი აქტი არ არსებობს, რომელიც გარკვეულ შეზღუდვებს დააწესებდა, რა ტემპერატურაზე შეიძლება სხვადასხვა ტიპის სამუშაოების განხორციელება. ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოს ტიპი, იმიტომ რომ ბუნებრივია ერთი და იგივე მოთხოვნები არ წაეყენება ისეთ სამუშაოებს, რომელიც ფიზიკურ დატვირთვას საჭიროებს და რომელიც ნაკლებად საჭიროებს ამგვარ დატვირთვას. ანუ მთავარი მოთხოვნა აქ ჩვენი არის ის და არაერთის მიმართეთ ამასთან დაკავშირებით სამინისტროს, რომ შემუშავდეს ესეთი ტიპის ტექნიკური რეგლამენტი, ისევე როგორც ეს არის შიდა ტიპის სამუშაოებზე, სადაც ეს ნორმატივები და წესები გაიწერება. კანონთან რა არის რიგი ქვეყნები, სადაც კანონი არ ითვალისწინებს, არ არსებობს ჩანაწერი პუნქტი, რომელიც იცავს ადამიანის ტემპერატურისგან, თუმცა იქ ალბათ მაინც არსებობს ისინი არ ამუშავებენ. ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრი ქვეყნების საერთო სამართლის სახელმწიფოები, სადაც კანონმდებლობა რეალურად არ არსებობს, თუმცა არსებობს სასამართლო პრაქტიკა, არის განვითარებული კოლექტიური ხელშეკრულებები. სასამართლო პრაქტიკა, ეს მინდოდა მეკითხო პრეცედენტი, რომ ადამიანმა დასაქმებულმა იჩივლოს და მოუგოს მის დამსაქმებელს ამ თემაში, რომ მას ამუშავებდა, აიძულებდა სამუშაო შეესრულებინა დაუშვათ 42 გრადუსში გარეთ. მსგავსი პრაქტიკა საქართველოში არის თუ არა და თქვენ გქონიათ თუ არ არსებობს ესეთი პრაქტიკა, სადაც თავის საგანი უშუალოდ გახდა ის, რომ მაღალ ტემპერატურაზე ადამიანს უწევდა მუშაობა. თუმცა აქ უნდა გავიხსენოთ, კი ბატონო, გეტყვით, ჩვენ გვაქვს ესეთი მომართვიანობა შიდა სამუშაოებთან მიმართებითაც, მათ შორის არა მხოლოდ გარეზე და მთავარი კიდევ ერთ-ერთი ესე ვთქვათ უფლება, რომელსაც კანონი ითვალისწინებს, არის ამგვარი, რომელიც გაწერილია პირდაპირ შრომის კოდექსში, რომელიც ნებისმიერ დასაქმებულს, როგორი ტიპის სამუშაოსაც არ უნდა ასრულებდეს, აძლევს უფლებას, თუ კი ხედავს, რომ არსებობს რეალური რისკი იმისა, რომ მისი ჯანმრთელობა და სიცოცხლეს რაღაც გარკვეული საფრთხე მიადგეს, მას შეუძლიათ თვითონ შეაჩეროს სამუშაო და ეს არ მიიჩნევა დარღვევად. ეს არ აქვს მნიშვნელობა მაღალი ტემპერატურის გამო თუ დაბალი ტემპერატურის გამო. თუ ხედავს, რომ უსაფრთხოების სტანდარტი მის მიმართ ირღვევა და მის არასაუბრობენ სამსახურს სოციალური გარემო. მე რომ ვიცი რომ სხვაგან ვერ ვიშოვე ადვილად სამსახურს, იძულებული ვარ რომ მოვითმინო. როგორ უნდა მოიქცეს? ეხლა პრაქტიკულები რო ვიყოთ, ჩვენ გვიყურებენ ადამიანები, რომლებსაც ეს პრობლემა აწუხებთ. ხო, იხუთება, იგუდება ცხელა. როგორ უნდა მოიქცეს, ვის უნდა მიმართოს და როგორ უნდა გაარკვევს და არის თუ არა დაცული იმისგან, რომ მის დამსაქმებელს არ ექნება უფლება, რომ გაათავისუფლოს სამსახურიდან. თუ კი ადამიანი აი ასეთი გარემოების პირობებში გათავისუფლოს სამსახურიდან, როდესაც ხედავს, რომ უსაფრთხოებას მისას ექნება საფრთხე და ამის გამო აჩერებს სამუშაო პროცესს, ნამდვილად შემიძლია გითხრათ დარწმუნებით, მაღალი ალბათობით, რომ ესეთ დავას ის სასამართლოში მოიგებს, თუ კი ამას დაამტკიცებს. თუმცა უნდა ითქვას, რომ ამაზე მინდა მიწავიყვანო ჩვენი საუბარი, სასამართლო არის ბერკეტი, თუმცა თქვენ ცნო სასამართლოს მიმართვა ძალიან ბევრ საკითხთან არის დაკავშირებული, გარდა ის რაღაც სტერეოტიპული დამოკიდებულებებისა, სასამართლოსთვის მიმართვასთან დაკავშირებული. თქვენ დახმარები ხართ, როდესაც მე სამართალ წარმოება ჩვენ სისტემატურად ადამიანებს, რომლებიც თავისუფლად დაჩაგრებად დამსაქმებლის ან კონკრეტულ დავასთან დაკავშირებით, მაღალი ტემპერატურის გამოედავა სასამართლოში, ესეთი პრეცედენტი არ არის. თუმცა სასამართლოსთან დაკავშირებით ჩვენი ორგანიზაციის ძირითადი მიმართულება არის სასამართლო წარმომადგენლობა, სხვადასხვა დავებთან მიმართებით, არა მხოლოდ უსაფრთხოების სტანდარტები, არამედ გათავისუფლებებთან დაკავშირებით, ზეგანაკოთუშ ეს გასაგებია, მოდით განვაგრძელოთ საუბარი უბრალოდ თემის ირგვლივ. ერთადერთი კანონი, სადაც ჩანაწერი არსებობს, ეს არის 2014 წელს მიღებული ტექნიკური რეგლამენტის საწარმოო სათავსების მიკროკლიმატისადმი წაყენებული ჰიგიენური მოთხოვნების დამტკიცების შესახებ, სადაც არის რამდენიმე კატეგორიის შენობები და ამის მიხედვით არის გადაწყვეტილი, თქვათ, რა შენობაში რა გრადუსზე შეუძლია ადამიანს მუშაობა. აქ არის ერთი საინტერესო ჩანაწერი, რომ თუ 32 გრადუსზე ზემოთ არის შენობაში ტემპერატურა, მაშინ ისეთი სამსახურისთვის, როგორც ეხლა ჩვენ რო ფიზიკურად არ ვიღლებით, უბრალოდ ვსაუბრობთ, 1 საათზე მეტი გაჩერება არ შეიძლება. თუ შეგიმოწმებიათ თქვენ კონკრეტულად შენობაში ტემპერატურული რეჟიმი და რამდენად ხშირად ყოფილა დარღვევები და თან ასევე შეგიძლიათ რომ წარმოგვიდგინოთ, როგორ ახორციელებთ ამას სხვადასხვა შენობაში.
დიახ, მოგახსენებთ, ბუნებრივია ჩვენ რეაგირებას ვახდით ამ მიმართულებით და კანონმდებლობაში, ტექნიკურ რეგლამენტში, რომელზეც თქვენ საუბრობთ, განსაზღვრულია, რომ მიკროკლიმატის პარამეტრების შემოწმება უნდა მოხდეს წელიწადში ორჯერ, წლის ყველაზე ცხელ და ყველაზე ცივ პერიოდში. შესაბამისად, აი ჩვენი სტუდიაში შევამოწმოთ ცხელი პერიოდი. ბატონო, ცხელი პერიოდია, ახლა შეგვიძლია შევამოწმოთ, ეს არის მგზოვნის ხელსაწყო მიკროკლიმატის, რომელიც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ გავზომოთ თუ რასთან გვაქვს საქმე. აბა ნახოთ რა გარემოში უმუშაობთ. ეს უნდა შემოწმდეს მაყურებლისათვის განმარტავ, რომ სამუშაო ადგილზე მჯდომიარე პერიოდში 1 მეტრის სიმაღლეზე უნდა დავდოთ ეს აპარატი და რამდენიმე წამში ჩვენ გვექნება შესაძლებლობა იმისა, რომ გავიგოთ თუ რა ტემპერატურაა და ჰაერშტენიანობა. იცით რა, 26 ტემპერატურა გავიგე, ზედამაჩვენებელი რისია, რომელიც უფრო სწრაფად იცვლება. ამ ტექნიკური რეგლამენტის მიხედვით გამოყოფილი არის გარკვეული პარამეტრები, რასაც უნდა აკმაყოფილებდეს, არ ვიცი რამდენად მაყურებელს ვაჩვენებ, ტემპერატურა არ არის, ანუ კრიტერიუმები რამდენიმე კრიტერიუმი, ხო? ეს არის ჰაერის შეფარდებითი ტენიანობა ზემოთ და თქვენ ამ შემთხვევაში საოფისე საქმიანობა წლის თბილ პერიოდში უნდა მეყეობდეს 40-დან 60%-ამდე და ტენიანობა ნორმაში გვაქვს 48 არის მაჩვენებელი და მაქსიმალური მაჩვენებელი ეს უნდა იყოს ჰაერის ტემპერატურის 25 გრადუსი, დასაშვები არის 1 გრადუსით ვაჭარბებთ. 1 გრადუსით ვაჭარბებთ ამ შემთხვევაში. აი, რეგულირდება ისეთი ადგილები, როგორც ჩვენი არის, აი უხერხულიც არის ამაზე საუბარი და ადამიანები, რომლებიც ქუჩისგან და ამ ძიმე სამუშაოს ასრულებენ, მათი საკითხი დარეგულირებული არ არის. მოდით ახლა გამოსავალზეც ვისაუბროთ, რა აქნან ამ ადამიანებმა თქვენ როდესაც აპირებთ ამ ცვლილებების მომზადებას და შემდეგ უკვე დამტკიცებას. მოგახსენებთ, ჩვენ ასე იგი როგორც უკვე ვთქვით, სულ რამდენიმე წელია, რაც აქტიურად შევდექით სამუშაოებს და რამდენიმე ტექნიკური რეგლამენტი თუ საკანონმდებლო ინიციატივით უკვე წარდგეთ პარლამენტის წინაშე. ამ ეტაპისათვის ჩემი პირადი რეკომენდაცია არის სხვადასხვა ევროპული პრაქტიკის შესწავლის მაგალითზე, თუ როგორ იცავენ ისინი თავიანთ დასაქმებულებს, როგორც თქვენც აღნიშნეთ სიუჟეტში, არსებობს მათ შორის ევროპული ქვეყნები, სადაც ესე პირდაპირ კანონმდებლობით არ რეგულირდება გარე სამუშაოები, გამომდინარე მისი სპეციფიკიდან, ხო? იმიტომ რომ ძალიან ძნელია სხვადასხვა შემთხვევაში განსაზღვროთ და დავიცვათ ეს მიკროკლიმატის ესე იგი ოპტიმალური პარამეტრები. ამ შემთხვევაში მე სურათებით შემიძლია წარმოგიდგინოთ, ეს არის სხვადასხვა ქვეყნის მაგალითები, როდესაც ანუ შეფუთულია შენობა, ხო მაყურებელი რომ მიხვდეს რაზე საუბარი, მოდი ვაჩვენოთ. რატო უნდა გაწევს დამატებითი ხარჯი დამსახურებელმა, როდესაც მას ეს ვალდებულება რეალურად არ აქვს. მოგახსენებთ, ეს არის მზის ამრეკლი სპეციალური მოწყობილება, რომელიც მზის სხივებს პირდაპირ ზემოქმედებიდან ირეკლავს და ადამიანებს იცავს დაზიანებისგან. ეს არის მოძრავი კონსტრუქცია ამ შემთხვევაში, როდესაც თქვა კამერას მივუშვერთ თუ შეიძლება თქვენის ნებართვით. მოძრავი თუ შეიძლება ბადებს ძლივს მივახცეთ, ისიც კანონმდებლობის დარეგულირებით და ეს როდესაც დარეგულირებული არ არის, რანაირად უნდა გააიცულოთ, რომ მშენებელმა გააკეთოს შემთხვევა გქონია, რომ აი რამე საკით ეზრუნოს დამსახურებელს დასაქმებულზე მე კიდევ ვიქوارთ, რომ 40 გრადუსში გარეთ წყალსაც არ ესმევენ დამსახურებლები და ეუბნებიან, რომ იპოვეს ადმე შადრევანი და დალია წყალი. და თქვენის ნებართვით დავასრულებ წინა კითხვას, ამ შემთხვევაში თუ რატო უნდა მოხდეს დაცვა, მე გადავხედე არაერთ ევროპულ კვლევას, სადაც დადასტურებული იყო, რომ თუ დაცული არის ეს მიკროკლიმატის და ზოგადად კლიმატის პარამეტრები, პროდუქტიულობა დასაქმებული ადამიანის 7%-ით იმატებს, რაც სასურველია დამსაქმებლისთვის ბუნებრივია და რა იქნება კარგი პრაქტიკა, თუ ვერ ვიცავთ, ხომ ამ შემთხვევაში სასურველია რომ მოხდეს ცივი წყლის მიწოდება, სასურველია რომ ეს დამატებითი ხარჯია თეთრი გრილი ტანსაცმელი უზრუნველყოფა, თეთრი კასკებით უზრუნველყოფა, რომელიც ამ შემთხვევაში მეტნაკლებად ეს რეალისტურად გეჩვენება, მართლა მაინტერესებს. და ყველაზე მნიშვნელოვანი კიდევ გეტყვით, თუ ვერ ხერხდება ამ პარამეტრების დაცლობა, ალბათ კარგი პრაქტიკა იქნებოდა, სანამ არ გვაქვს კანონმდებლობაში ჩვენ ეს გაწერილი, რომ მოხდეს გადანაწილება სამუშაოს დროითი სივრცის მოწყობა ისე, რომ მაგალითად დაიწყოს სამუშაოები დილით ადრე და ყველაზე ცხელ პერიოდში შუადღეს შეწყდეს სამუშაოები და გადანაწილდეს. ამას არ აკეთებს დაუშვათ დამსაქმებელი, არც გულობს ადამიანი, რომელსაც არც წყალს აწვდიან, არც ჩაფხუტი აქვს. მისი დამსაქმებელი ამას რა გააკეთოს? თქვენ მოგმართოთ აქვს აზრი, იმიტომ რომ პრეცედენტი არ არის, რომ ეს ჩამრჩა თქვენ აღნიშნეთ სასამართლო დავის. მაშინ რა არის ბერკეტი იმისთვის, რომ აიძულოს დასაქმებელმა დამსაქმებელს, რომ ოდნავ ადამიანური პირობები შეუქმნათ? არ არის საუბარი იმაზე, რომ კარგით ამ
შეფუთვას შეიძლება არ გააკეთოს, მაგრამ წყალი მიაწოდეს და ჩაფხუტით უზრუნველყოს. ამის ერთადერთი ბერკეტი და ამასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია ის პრაქტიკა, რომელიც არსებობს თელ სოფლიოში, უნდა არსებობდეს ეფექტური ზედამხედველობის მექანიზმი და ეს არის შრომის ინსპექცია. ჩვენი ქვეყნის რეალობაში, მით უმეტეს რეალურად ცნობიერება, როგორც დამსაქმებლების, ასევე დასაქმებლების არის დაბალი, შეუძლებელია ასე მკაცრი რეგულაციების და ახსნების მექანიზმის გარეშე რეალურად უზრუნველყოფილი იყოს ადამიანის უსაფრთხოება. ეს კანონი შევაძალაშ და რეგულაციები იქნება, მე როგორც თუმცა არასრულად ყველგან არ იქნება ეს გარკვეულად შეზღუდულ სექტორს დაფარავს, ანუ ძალიან მალე თავრობის ნორმაზე გადის ის ნუსხა, მძიმე მამდა საშიში პირობებიანი სამუშაოები, მაღალი რისკის, ასეთ სამუშაოები, რომელსაც დაფარავს შრომის ინსპექცია და სადაც მოხდება ინსპექტირება. თუმცა ეს არ არის. ვერ დაფარავს თქვა სკვერების მშენებლობას. კი ბატონო, არის გარკვეული მიმართულებების სექტორები, რომელსაც ვერ დაფარავს. ამას გარდა პერიოდულ, ეხლა ვერ არის, მაგრამ არის საუბარი სამომავლოდ ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე ევროკავშირის საქართველოს აქვს ვალდებულება, რომ 2019 წლის 1 სექტემბრის მდგომარეობით სრული დატვირთვით მოხდეს შრომის სტანდარტების შესრულება და ზედამხედველი ორგანიზაციის ორგანოს ჩამოყალიბება. 2019-მდე ბებეკამ თქვა, რომ აგვისტოდან უკვე კანონი შევაძალაში და ახსრულებაც იქნება, ჯარიმები იქნება საკმაოდ სოლიდური 50,000 ლარამდე ან საქმიანობის შეჩერება. მაგრამ ვერ დააჯარიმებენ თუ არ გაიწერა კანონის ტემპერატურა. გასაგებია, მაგრამ ვიღაცა თუ დაჯარიმდა, შესაძლებელია მე ჩვენ ცნობიერებაც ამაღლდეს და შიშის ფაქტორმა მაინც გვაიძულოს, რომ შეგვეცადოს ერთმანეთი. ვინ დაჯარიმდება 50,000 ლარი და რა შემთხვევაში? მოგეხსენებთ პირველ ეტაპზე მინდა გავმარტო მაყურებელს, რომ ინსპექცია არ არის და ჩვენი ესე იგი ძალისხმევა არ იქნება მიმართული, რომ დასჯადი იყოს ჩვენი მექანიზმი. ჩვენ არ ვართ დამჯერებელი რაზმი, გასაგებია, მაგრამ შრომის ინსპექცია არის პრევენციული ღონისძიებებზე ორიენტირებული და პრევენციული ღონისძიებების არ მოგახსენებთ. თუ ამოიწურება პრევენციული ღონისძიებები და არ იქნება საკმარისი, ამის შემდგომი ნაბიჯები არის უკვე შესაბამისად გაწეული. მაგდენ დრო არის, ახლა თქვა როგორ გონიათ ქუჩაში, როდესაც ათასობით ადამიანი 50 გრადუსში გადაჭარბებულია 40 გრადუსში გარეთ მუშაობენ, ჩვენ ახლა გავაფრთხილოთ ერთხელ, ამ დროს ადამიანი შეიძლება სიცოცხლისგან ცუდად გახდეს, გავაფრთხილოთ ორჯერ, სამჯერ და მე უკვე სექტემბერი მოვიდა, აღარ დაჭირდება დამსაქმებელს გაფრთხილება, ბუნებრივად აგრილდება, ხო გარეთ? მოგახსენებთ აქ მარტო მიკროკლიმატი არ არის საუბარი, რადგან მიკროკლიმატის ირგვლივ ტრიალებს ჩვენ აი აქ გამოსავალი სულ 2 თვეა, ხო რეალურად მეტი ხო არ არის ამ ქვეყანაში ესეთი სიცხე. ამ 2 თვეში წინასწარ მაისიდან რო დაიწყოს გაფრთხილება, რომ არ გაწიროს შენი თანამშრომელი, აი ესეთი რაღაც ხო შეიძლება რომ ამიტომაც მე თქვენი ეთერის საშუალებით გამოვიყენე ის კარგი პრაქტიკა და გავაცანი მაყურებელს, რაც შეუძლია გამოიყენოს დამსაქმებელმა, ვინაიდან ეს მათი ვალდებულებაა, რომ დაიცვან თავიანთი დასაქმებულები. ბუნებრივია ერთ თვეში. არარეალისტურია ეს მათი კეთილინების იმედად ვერ დავჭერდა. ამიტომ ვამბობ, რომ ერთ თვეში ფიზიკურად შეუძლებელია, რომ რამდენიმე კანონზე ერთობლივად იმუშაო, ამიტომ თქვენ მოგეხსენებათ, რომ რამდენიმე პარამეტრი არის გასათვალისწინებელი. ჩვენ მუშაობთ ჩვენ სოციალურ პარტნიორებთან ერთად, როგორც პროფკავშირებთან, რომლებიც წარმოადგენენ დასაქმებულების ინტერესს, ასევე ბიზნეს გაერთიანებასთან და შესაბამისად ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები უნდა იყოს კომპლექსური, უნდა იყოს შეთანხმებული. თუმცა ერთ რამეს გეტყვით, კანადაში დარწმუნებული ვარ, რომ კანონმდებლობა აწყობილია, იქ ცნობიერებაც ბევრად მაღალია და ერთმანეთს უფრთხილდებიან. 70 ადამიანი გარდაიცვალა უკვე, იმიტომ რომ 40 გრადუსია იქ რამდენიმე დღე მიჯრეთ. მე არ მინდა რომ ქვეყნის პრაქტიკა ჩვენს გავიზიაროთ, თუმცა ისეთ ქვეყანაში მართლა კიდევ ერთხელ როგორც კანადა, იქ უკვე 70-ს მიაღწია მსხვერპლად. ერთი კითხვა და სტატისტიკა. ჩვენთან სტატისტიკა ცნობილია, აი გარეთ მძიმე პირობების გამო რომ ადამიანი გარდაიცვალა, ჩვენ მხოლოდ ვიცით რომ მუშა თუ გადმოვარდება, მაგრამ სითბური ტალღის გამო არის გარდაცვლილი. ამის აღწერა სხვა არ გვაქვს. საბედნიეროდ არ ყოფილა მსგავსი პრეცედენტი საქართველოში. ვიცით რომ არის ყოველდღე. ჩვენ გარკვეულ ინფორმაციებს გამოვითხოვთ ხოლმე შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, ასევე ჩვენს ვაწარმოებთ ჩვენში და სტატისტიკას. ახალი კანონის მიხედვით უკვე ოფიციალურად ვალდებულება ექნება ნებისმიერ კომპანიას, რომ ჩვენთან აწარმოოს რეესტრი და მოგვაწოდოს შეტყობინება. საბედნიეროდ მსგავსი შემთხვევა. ერთი კითხვა აუცილებლად უნდა ვთქვა. სტატისტიკასთან დაკავშირებით სერიოზული პრობლემები გვაქვს, მაგალითად ის თორად ახსენეთ, თუ არ მოვარდა ადამიანი და იმიტომ არ ვიცი. სტატისტიკა სადაც ხდება გამოძიების დაწყება. ადამიანი, რომელსაც აქვს პრობლემა, ან არა აქვს, მაგრამ შეექმნა ჯანმრთელობის პრობლემა ამ სიცხის გამო და სიტყვაზე გარდაიცვალა. ეს არ დაფიქსირდება ამ სტატისტიკაში. ცხადია. შესაბამისად, ეს ხელაღებით თქმა იმისა, რომ ესეთ შემთხვევები არ არის შეუძლებელია, ყველა დარწმუნებულია, რომ აუცილებლად ჩვენ რო გავიდეთ სულ ყველა გარეთ და ვნახოთ ადამიანები, რომლებიც მშენებლობაზე მუშაობენ და მათ ვკითხოთ, რომ თუ რაიმე ხელშეკრულება, კონტრაქტი აქვს დამსაქმებელთან, გვეტყვის, რომ არავით არის. აი ესეთ შემთხვევაში ღმერთმა დაიფაროს ცუდი და უბედური შემთხვევისგან ყველა, ხო? ესეთ შემთხვევაში შეუძლია, როდესაც სიტყვიერი მოლაპარაკების საფუძველზე არის ადამიანი
ადამიანი სამსახურში აყვანილი, რომ მოთხოვოს მას ნორმალური სამუშაო პირობები? იცით რა არის, შრომითი ურთიერთობებში ფორმა ხელშეკრულების არის განსხვავებული. შეიძლება იყოს ზეპირი, შეიძლება იყოს წერილობითი. მთავარი როდესაც არსებობს როგორც ფაქტი მოცემულობა შრომითი ურთიერთობა, იგივე უფლებები აქვს დასაქმებულს, როგორც მას, ვისაც აქვს წერილობითი ხელშეკრულება. კი ბატონო. შვენიერია, ძალიან კარგი. ეხლა მე მაინც მინდა პარალელი გავაკეთო, რადგან ჩვენ გვაქვს უკვე კანონი, რომელიც 4 წლის წინ მივიღეთ, სადაც 32 გრადუსი ოფისისთვის ითვლება მაღალ ტემპერატურად. ჩვენ შეგვიძლია ხომ და გაჩერდეს მუშაობა თუ 32 გრადუსი მაქვს ამ ოთახში მე აღარ უნდა ვიმუშაო, ანუ უფლება მაქვს კანონი. ჩვენ ლოგიკურად გავიგე არ გვაქვს კანონი, მაგრამ ლოგიკურად 32 გრადუსში გარეთ მუშაობაც ხომ იგივე საფრთხის წარმომადგენელია მაშინ. გააჩნია სამუშაოებს ლოგიკურად შეიძლება ეგრე იყოს, მაგრამ ფიზიკურად დატვირთვის ამას ჭირდება მეცნიერული შესწავლა. ბუნებრივია მე გეთანხმებით იმაში, რომ ეს არის საკმაოდ მძიმე სამუშაოები, მოითხოვს ენერგოდანახარჯების ასე იგი დიდ რაოდენობას და რა ინტენსივობით ხდება ასეთი დანახარჯები. ეს არის შესაბამისი ინსტიტუტების მიერ შესასწავლი, დასადგენი პარამეტრები და ამის შემდგომ უნდა მოხდეს შემდგომი ნაბიჯების გადადგმა, ვინაიდან გარე სამუშაოებში ეს ჰაერის მოძრაობის სიჩქარე არის განსხვავებული და სამუშაო სპეციფიკის. მაგრამ იქ პირდაპირ ამიტომ გაჩვენეთ მე რომ კარგი პრაქტიკა იქნება ალბათ ეს. თქვა გამონაბოლქვი და ფიზიკური დატვირთვა. ყველა გარე სამუშაო ხდება ფიზიკური დატვირთვა. ჩვენ ეკოლოგიური მდგომარეობას თუ გავითვალისწინებთ, ძალიან საშიშია დღეს გარეთ მოძრაობაც კი არა თუ მუშაობა. დიახ. ეს მაყურებელი გვწევს ახლა რომელსაც რეგიონებში მუდმივად უწევს სიარული, რომ ფორმაზე ზედმეტია საუბარი, მეგულისხმობ ჩხაფხუts და თეთრ ტანისამოს, არანაირი უსაფრთხოების ნორმები არ არის დაცული, ახლა ის გურში იმყოფება ამჯერად, თუმცა ის როგორც ჩანს სამუშაოდან გამომდინარე მთელ საქართველოშია. აი ამ შემთხვევაში ვინ დადის, ვინ აკეთებს მონიტორინგს, ვინ უყურებს, თუნდაც საპილოტო იყოს თქვენი პროგრამა. იცით რა ხდება რეგიონებში? დიახ, ბუნებრივია ჩვენ მოკლე პერიოდში შევისწავლეთ ეკონომიკური საქმიანობის ყველა სექტორი მთელი საქართველოს მასშტაბით. და 1 აგვისტოდან უკვე ინსპექცია იქნება, შრომის ინსპექტირება იქნება ის ორგანო, რომელიც არასაპილოტო რეჟიმში, არამედ მანდატებულად შეამოწმებს კომპანიებს საქართველოს ნებისმიერ ტერიტორიაზე, ნებისმიერ ტიპის სამუშაოს. პირველ ეტაპზე ეს იქნება მომეტებული ტექნიკური საფრთხის შემცველი, ვინაიდან ჩვენი აქცენტი ეს არის 2019-დან როგორც უკვე თქვით, გავრცელდება ეკონომიკური საქმიანობის ყველა რესურსი საკმარისი გაქვეყნება. ადამიანურ რესურსებს ჩვენ ვამატებთ უკვე მომდევნო პერიოდში აგვისტოს თვემდე უნდა მოხდეს ადამიანურ რესურსების დამატება. პირველ ეტაპზე განისაზღვრება 40 საშტატო ერთეულით, 40 რას ეყოფა მთელ საქართველოს მაპატიის შეგაწყვეტიათ უბრალოდ გამიკვირდა რაოდენობა. აქ საუბარი არის, რომ შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ განსაზღვრული არის კრიტერიუმები ტრანზიციის მქონე ქვეყანაში რამდენი ინსპექტორი უნდა იყოს და ამ კრიტერიუმების მიხედვით პირველ ეტაპზე ვაკმაყოფილებთ და მომდევნო წლიდან ჩვენ გეგმავთ, რომ დაახლოებით 80-90 ინსპექტორამდე გაიზრდება. რადგან ძალიან ცოტა დრო დაგჭირეთ და რადგან კანონი არ იცავს გარეთ მომუშავე ადამიანებს, მაინც ორი სიტყვით რეკომენდაციები რო გასცეთ დამსაქმებლებს პირველ რიგში, რომ გაუფრთხილდნენ თავის თანამშრომლებს. დიახ, ამიტომაც წარმოადგინე მე ეს კარგი პრაქტიკა, კარგი იქნება თუ იქნება. მაგალითად, სკვერის მშენებლობაზე, ან აი ეგრე ესე იგი როგორ შეიძლება დაიცვას დამსაქმებელმა თავისი თანამშრომელი. ეგრეთ წოდებული ტროპიკული საფარი ეწოდება კონსტრუქციას, რომელიც ესე იგი მზის პირდაპირ დასხივებიდან დაიცავს დასაქმებულ ადამიანებს, მზის ამრეკლები, გასაგებად რო ვთქვათ ადამიანებისათვის. კარგი იქნება თუ იქნება მოწყობილი, ან კარგი იქნება თუ იქნება დაწესებული ცვლიანობის გრაფიკი და ვთქვათ 2 საათი იმუშავება ერთის შემდგომ შეეცვლება მეორე თანამშრომელი. მე ვთქვით, რომ წყალი იქნება დაურეკონ. საბჭოთან ნოსტალგიაში ახლა არ ჩამომართვათ. შენ გემახსოვრება თიკო, ზაფხულის პერიოდში როცა ძალიან ცხელოდა ჩვენი ქუჩები დილას და საღამოს რაღაცა ძალიან განსხვავებული მანქანით პერმანენტულად იწვებოდა ევროპაში ცხოვრობს. ჩვენ ევროპა არ ვართ. თუმცა მე რატომაც წავიკითხე ინფორმაცია. ეს რეკომენდაცია შეიძლება რომ მივაწოდოთ ვინმეს პერმანენტულად იქნას მორწმული ჩვენი ასფალტი. თალსახად შეიძლება ინსპექციის პრეროგატივა არ იყოს, იმიტომ რომ შრომის ინსპექცია არის ერთი ორგანო შრომის უსაფრთხოების დაცვას და არა ერთადერთი, ხომ? სახელმწიფოს მხრიდან. სახელმწიფოს მხრიდან მერიას ეკუთვნის. კი, ადგილობრივი თვითმმართველობა. კი, თვითმმართველობა. დიდი მადლობა, მე იმედი მაქვს მომავალ წელს თქვენს უფრო მეტი მეპერკეტი გექნებათ გარეთ მომუშავე ადამიანის უფლებების დასავლად და თქვენს უფრო მეტად შეძლებთ, რომ ხარში დაუდგეთ სწორედ იმ ადამიანებს, რომელსაც ნამდვილად სჭირდება თქვენი შრომა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. წარმატებებს გისურვებთ, რეკლამას უნდა დაუთმოთ, დრო რეკლამის შემდეგ X ფაქტორის გამარჯვებულთან და მის მენტორთან ანრი ჯოხაძესთან ერთად დაგიბრუნდებით და გველოდებით.